ახმეტაში გარემოს დაცვითი განათლების ცენტრმა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას და დაინტერესებულ პირებთან შეხვედრა გამართა, რომელზეც რაიონისთვის პრიორიტეტულ პრობლემებზე იმსჯელეს. დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში. ახმეტაში გარემოს დაცვითი განათლების ცენტრმა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას და დაინტერესებულ პირებთან შეხვედრა გამართა, რომელზეც რაიონისთვის პრიორიტეტულ პრობლემებზე იმსჯელეს. შეხვედრის ორგანიზატორების თქმით, ყველა პრობლემა, რომელიც ახმეტელებმა დისკუსიის დროს დააყენეს, გათვალისწინებული იქნება პროექტში, რომლის განხორციელებაც საქართველოს 4 მუნიციპალიტეტში იგეგმება. გამოიკვეთა მიწის რესურსების მართვასთან დაკავშირებით 3 ძირითადი მიმართულების მიხედვით პრობლემები. ეს არის ქარსაცავების მართვა, ნიადაგის დაცვა და საძოვრების მართვა. შესაბამისად, სამაულოდ 3-ვე მიმართულებით გამახვილდება ყურადღება. გარსაცავი ზოლების, საძოვრების და ნიადაგის დაცვის სფეროში არსებულ მდგომარეობის შესახებ გარემოს დაცვის სამინისტრომ გამგეობის წარმომადგენლებისგან დაწვრილებით ინფორმაცია მიიღო. გამოიკითხეს ჩვენგან თუ რა პრობლემებია, რა მდგომარეობა, რა ვითარება ამ სამ პრობლემასთან დაკავშირებით, ამ სამ თემასთან დაკავშირებით. ჩვენ აუხსენით, ჩვენ რა ინფორმაციაც ჰქონდა გადავეცით და შესაბამისად აღნიშნული შეხვედრიდან გამომდინარე გავაგრძელებთ სამუშაო. შეხვედრებს გავაგრძელებთ მუშაობა სამ თემებზე და შეგვიძლია რომ რაღაც რიმთელი რიგი ღონისძიებების გატარება იგივება ამ მიმართულებით. შეხვედრაზე დაისვა მტაცებელ ცხოველებზე ნადირობის წესის შეცვლის საკითხი. ახმეტის მუნიციპალიტეტის გამგებლის მოადგილეს თქმით, საჭიროა სახელმწიფო კანონის შეცვლაზე იზრუნოს, რათა იმ მოქალაქეებს, რომლებიც მესაქონლეობას მისდევენ, საკუთარი პირუტყვის დაცვა თავისუფლად შეეძლოთ. ამ კუთხით გარემოს დაცვის სამინისტრო აკრძალვები გამკაცრებული აქვს, ნადირობა ფაქტიურად არ არის და კლებიც უფრო მეტად მოვალ და აზიანებს საქონელს. მე წერანაცა ვთქვი, რომ შეხვედრის პერიოდში რომ რამდენიმე ფაქტი უკვე ეხლა ამ ზამთარს მოხდა, რომ მასობრივი თავდასხმების რა და ცოტა გამარტივებაა საჭირო იმ კუთხით, რომ კლების დახოცვა არ იყოს ეს ძალიან საგანგაშო და დასჯადია. გარემოს დაცვითი განათლების ცენტრის და კავკასიის გარემოს დაცვითი ცენტრის ერთობლივი პროექტი ახმეტაში, გარდაბანში, სიღნაღსა და დედოფლის წყაროში უახლოეს მომავალში დაიწყება.